მოგესალმებით ყველას, მე ვარ ერგემლა. დიდი ხანია მოკლედ ცოტა პაუზა ვქონდა, სადღაც ასე თვენახევარი, ორ თვიანი მაქსიმუმ. გილოცავთ ყველას ახალ წელს და გისურვებთ ბევრ წარმატებას. და მოკლედ დღევანდელი ჩვენი ვიდეო არ იქნება რაღაცა დიდი, რაღაცა მცირე ვიდეოს ჩაწერა გადავწყვიტე. ბევრი პოსტი ვნახე მოკლედ ჩვენს ქართულ ჯგუფებში და ძირითადი პრობლემა არის ხოლმე თვითონ პრეზენტაციის, ანუ ნაკლებად საინტერესო პრეზენტაციები გამოდის ხოლმე და ანუ შესაბამისად ნაკლები ყურადღება ექცევა ხოლმე, როდესაც იპოსტება დრიბლზე და აქედან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ რაღაცა პატარა ვიდეო ტუტორიალი გამეკეთებინა ამასთან დაკავშირებით, თუ როგორ შევკრათ ხოლმე პრეზენტაციები. კონკრეტული кейსი ამ შემთხვევაში აპლიკაცია ავიღე. 3 სკრინია, როგორც ხედავთ ეკრანზე და ეხლა შევეცდები, რომ ამ 3 სკრინიდან ავაწყო დრიბლისთვის საპრეზენტაციო სკრინი. პირველი გაიდლაინი რაც არის ახლა დრიბლზე არის ის, რომ თვითონ შოთის პროპორცია, რეზოლუცია უნდა იყოს 1600-1200-ზე. ეს პირველი ესე თქვა თავარი გაიდია და შემდგომ უკვე გვაქვს აპლიკაცია და შემდგომ ჩავყრით უკვე სკრინებს თავარ სკრინში. პირველ რიგში თუ XD-ში მუშაობთ ვაექსპორტებთ, ანუ პრინციპში ნებისმიერ tool-ში, ხო. პირველი რაც არის აუცილებლად უნდა დავაექსპორტოთ ჩვენი სკრინები. შევქმნით folders, test. და სასურველია web-ზე გადავიყვანოთ, რათა უკეთესი ხარისხი მოგცეს, იმიტომ რომ რატომღაც დიზაინს როდესაც ვაძლევთ ხოლმე, მოაქვს 1x რეზოლუციაში და შემდგომ რატომღაც დაფიქსელებული არის ხოლმე, ანუ არ არის smooth-ი. ამიტომ ვები, არაფერი აღარ უნდა მეტი, ვინც XD-დან აექსპორტებთ, ვინც სხვა tool-ებს იყენებთ, იქ შესაბამისად როგორც არის ისე ამოექსპორტეთ ეს სკრინები. ვებში და პირდაპირ ვაძლევ export. შემდეგ ხსნით ჩვენს დიზაინებს და ჭირდება ჩვენ რომელსაც 2x-ი აწერია, ხედავთ აი. ამიტომ მათ წავშლი, იმიტომ რომ ზედმეტია. და რას ვაკეთებთ ახლა? პირველივეს შემოვაგდებ, ხედავთ რომ არის დიდი, ანუ 2x რეზოლუციაში არის. თუ ეს იყოს 375, ახლა არის 750. ამ შემთხვევაში უბრალოდ 2-ზე გავყოფ, აი ესე. და ჩავსვათ აი ესე, გავცენტრავ alignment tool-ის დახმარებით. ეჯებთ რაღაც ფონი მაინც და მაინც საინტერესო არ არის უკანა, იგივე ფონი არის რაც აქეთ და ამიტომ ფონს შევარჩევ რამე უფრო ისეც. შეიძლება იგივე ტონალობიდან უფრო ღია და ნათელი ფერი ავიღოთ. აი სადღაც აი ესე შეგვიძლია და თუ მაინც და მაინც სხვა ფერი გვინდა, შეგვიძლია აქეთ პალეტში ვითამაშოთ. ანუ თავარი თემა არის ის, რომ მეტი ყურადღება მიექცეს ჩვენ დიზაინს, ანუ რაღაცამ უნდა გადაგაწყვეტინოთ, ან დიზაინი უნდა იყოს თვითონ კონცეფტი უნდა იყოს ძალიან ისეთი ფერადი ან რაღაცა multi-color ინტერფეისი უნდა იყოს, რომ მომხმარებლის ყურადღება მიიქციოს დრიბლზე, ხო? ან პირიქით არის რაღაცა ესეთი dark mode, რაღაც უფრო სტანდარტული დიზაინი, რომელსაც არ აქვს რაღაცა ბევრი ფერი მაინც და მაინც და იმის გამო რომ არ ჩაიკარგოს, ამიტომ ფონს უკეთებ შედარებით რაღაც ფერած და უფრო ნათელს რომ მეტი ყურადღება მივიქციოთ. პირველი იმიტომ ჩავსვი ესე რომ მივცე ფორმა და შემდეგ უკვე ყველას ჩავაკოპირებ. აუცილებელია border radius-ი, იმიტომ რომ უკვე 4-კუთხა ფორმის რაღაცა უხეში კუთხოვანი smartphone-ები აღარ არსებობს, ყველა smartphone მომრგვალებულია, შედარებით რაღაცა რბილი ფორმები აქვს, ესე ვთქვათ, და დახვეწილი, ამიტომ ჩვენც მოვაყვალებთ ჩვენს დიზაინს. და მოდი ახლა გავუკეთებ, ამას დავადუბლირებ.
და 50 პიქსელით გავსდი. ანუ სიმაღლეს და სიგანეს გავსდი 50 პიქსელით და ასე ფერს მივცემ. უკნიდან ამოვუდოთ, მოდი. ნუ აქ ბორდერ რადიუსები არის დასაკორექტირებელი, ამიტომ თეთრ ფონს მეტ ბორდერ რადიუსს მივცემ. აი ესე რომ ფორმები რაღაც დაემთხვეს კარგად. და შეგვიძლია რომ აი ესე სადღაც opacity ჩაუწიოთ. ეს ერთ-ერთი ვარიანტია, მეორე ვარიანტად შეიძლება რომ დავაპატარავოთ დიზაინი, უფრო სწორედ აი ესე. იმიტომ რომ როდესაც 4-ვე კუთხიდან ვაპატარავებთ, ცოტა უხეშად პატარავდება. მთავარი თემა არის ის, რომ მარჯვნიდან და მარცხნიდან ზემოდან ქვემოდან იყოს ერთნაირი დაშორება ქონდეს, ესე ვთქვათ, ანუ შიდა ფედინგი ქონდეს ერთნაირი. შემთხვევაში გამოდის 10-10-ზე. ნუ opacity იყოს 100%. აქედან ჩაუწევ და გავხდი სადღაც 15%-ს, მოდი იყოს. და ბორდერს შევუქმნი და გავუკეთებ თეთრ ფერს და იყოს მოდი 100%. რაღაც ესენი დავაპატარავე ხა ხო? თვითონ ბორდერ რადიუსი, კი არა და მომრგვალება კუთხეების ოდნავ უნდა დაუწიოთ. 54 რომ ესეთი ეს კარგი გადასვლა გამოვიდეს რა. ამას ვწვდი სადღაც 60%-ში. ნელა ჩამოვყვებ ქვემოთ აი ესე. 40, ოკეი. ეხლა ვწვდი უბრალოდ shadows, არ ვიცი, რამდენად მოუხდება, მაგრამ ნუ ცადოთ. ნუ არასდროს არ ვემზადები ხოლმე ესე წინასწარ და მაგიტო ესეთი რამე შეიძლება ვცადოთ. არ ვიცი, ფერი რამდენად მოუხდება, არა, ფერს არ გირჩევთ. მოცა მცირე opacity შეიძლება. ეხლა ამას დავადუბლირებ და ისე უნდა ვქნათ, რომ დაშორდეს თანაბრად. 60 პიქსელით დავაშორებ. 60 და აქედანაც 60. ამათ შეგვიძლია opacity და shadow გავუქროთ, იმიტომ რომ აი ცოტა რო არ დაგვიბინძურდეს, ესე ვთქვათ, დიზაინი. ამას დაბლა ჩამოვწევ, ესე. ამას კიდევ უფრო დაბლა ჩამოვწევ, სადღაც აი ესე გავაკეთებ. და ყველაფერს გავცენტრავთ. ეხლა დავჭირდება სხვა სკრინები და პირდაპირ აი ესე შემოვიდანთ. ბევრი წვალების გარეშე. opacity აღარ მომწონს. კი და shadow. ცოტა ამასაც გავაფერმქთალებთ, ესე იგი 50-ზე დავუყენოთ, მოდი ამას opacity. ეხლა უკვე დიზაინ სკრინები რო ჩავსვთ მაინც და მაინც რაღაცა background-ის ფერი აღარ მომწონს, ამიტომ შევეცდები რომ უფრო სხვანაირი გავაკეთო. შეგვიძლია ასევე რაღაცა რბილი გრედიენტიც გამოვიყენოთ. რაღაცა ესეთ ვარიანტში, იგივე ფერი ავიღოთ. ანუ ეს კოდი დავაკოპიროთ და აქეთ ჩავსვათ. არაფერი იგივე იქნება და ვცადოთ სხვა ფერში წაყვანა. ესეც შეიძლება. მოკლედ აქ უკვე გემოვნების ამბავია, თუმცა მაქსიმალურად რაღაცა ძალიან მკვეთრი გადასვლაც არ გვინდა. ოდნავ შეიძლება რომ იყოს აი ესე ცოტა ლურჯისკენ და აი ეს მოდი წამოვწიოთ უფრო წინ. ესეთი რამე გავაკეთოთ. ესეთი ახლა ბოლო ტრენდებს თუ გადავხედავთ, ეხლა ცოტა ესეთი რაღაცები შემოვიდა რაღაცა ტრენდში, რომ რაღაცა ესეთ პრეზენტაციებს ხედავთ ხოლმე ხშირად, რაღაც გადაბრუნებები, ანუ უფრო რაღაცა ესეთი ტიპის
მცირედ ოდნავ შევცვლით, აი ესე. მეორე ვარიანტად შეიძლება თუ ორ სკრინს ვსვამთ სადღაც. ესე ოდნავ შეგვიძლია. ისეთი რამ გავაკეთოთ, აქ უკვე მოდი ფილი გამოვიყენოთ, solid color-ი. აი ესეთი იყოს. ოდნავ დავაშორებ ხა ამას. აი ესე. და მივიღებთ აი ესეთ რამის. შეიძლება რაღაცა მუქი ფონი შერჩევაც, თუმცა იმდენად რაღაცა ყურადღების ამბავში ნაკლები ყურადღება მიექცევა მერე და ანუ იმ კაი შედეგს, ანუ ნახვების რაოდენობას უბრალოდ დავკარგავთ რა. ამიტომ ჯობია იყოს რაღაცა ესეთი ვარიანტი. ცოტა ფერადი. და ეხლა მოდი ის ამოვაექსპორტოთ ორივე. აი ესე, 1-1-2-2. და ამასაც 2x-ში ვაექსპორტებთ. ну, პრინციპში 1x არის და 2x-იც. და დრიბლზე ვტვირთავთ, რა თქმა უნდა, ეხლა რო გავხსნათ, ხო, ანუ ხედავთ, რომ აი ოდნავ გაბლარულია, ხოლო 2x-ი მკვეთრი არის, ანუ smooth ტიპი არის უფრო და ამიტომ ჯობია რომ 2x-ი ავტვირთოთ დრიბლზე. აი ესეთი რამ გამოდის მოკლედ. და ანუ დრიბლზე როდესაც ამას ვტვირთავთ, აუცილებელია ერთი რამე დავიმახსოვროთ, რომ აი დავუშვათ ხო, ჩავაგდეთ. და ეს როდესაც აიტვირთება, აქ არის რომ შეგვინახოს, ანუ resize-ი არ გაგვიკეთოს, ანუ keep original files. ანუ ამ შემთხვევაში 2x რაღაც ვაკეთებთ არის 3200-2400-ზე. და ანუ არ მოგვიჭრას არაფერი და არ კროპი არ გაგვიკეთოს, ესე ვთქვათ, resize-ი არ გაგვიკეთოს რა. აუცილებლად აი ეს ჩეკი უნდა ავანთოთ მოკლედ. და მეც არაფერს აღარ უნდა შევეხოთ აქ, ანუ უფრო ხარისხიანად იტვირთება შემდგომ უკვე ჩვენი დიზაინი. ეხლა მაგალითისთვის რო ავიღოთ ხო, ხა წინა ნებისმიერი შოთი ხო, ყველაზე იგივენაირად ვტვირთავ, აი ხა რო ვხსნი ხო, დიდ ეკრანზე, ანუ უკეთესად ხედავ კომპონენტებს და მომხმარებელიც ეგრე უყურებს ხოლმე ზოგი smartphone-ით ვინ შემოდის, ხშირ შემთხვევაში აი ესე უბრალოდ zoom-ins უკეთებს ხოლმე და ამიტომ თუ ხარისხი დაკარგა, უკვე უხარისხო ბევრს არ მოწონს ხოლმე რა, დაფიქსელებული დიზაინი. ამიტომ არაფერი არ უდგას წინ, ძალიან მარტივია 2x რეზოლუციაში, ანუ 3200-ში ვტვირთავთ და ვინახავთ მაგ რეზოლუციაში, ისე რომ დრიბლმა არ დაგვიედიტოს ეგზომა. მოკლედ ეგ იყო სულ შედეგები, ხო? რა ვიღარი? საკმაოდ ისეთი აპლიკაციისთვის საკმაოდ ისეთი ნორმალური პრეზენტაცია, თუ გადავხედავთ და მცირე research ჩავატარებთ დრიბლზე, ხედავთ აი თუნდაც აი კუბერტო. და ნუ ბევრი სხვა დიზაინერი, ანუ პრეზენტაციისთვის ძირითადად რაღაცა ესეთი ტრენდია, რომ რაღაცა ის გადაბმული. ოდნავ ეს ცოტა too much-ი არის. თუმცა მოწონს ხალხსაც თავარია და ესეთი მსგავს ტიპის პრეზენტაციები საკმაოდ ისეთი კარგი არის. ამიტომ ხო ჯერჯერობით მსგავსი რაღაცეები ტრენდში არის და ამიტომ გადავწყვიტე ზუსტად რომ მეჩვენებინა რა როგორ უნდა გაკეთეთ ეს. ხო სულ ეს იყო. მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ YouTube არხი, მეტი ვიდეო სანახავად. და ნუ ტრადიციულად დავბრუნდით და კვირაში ერთი ვიდეო იქნება, მოკლედ მაგის პირობას გაძლევთ. მადლობა ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.